გამარჯვებად მე ვარ ცოდნილი ოსებაშვილი, ასევე ჯორჯი ამავია სოკოს.com-ის მთავარი ადმინისტრატორი და მე ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ უნდა გავაკეთოთ Facebook-ზე აი ასეთი Facebook like. ეს ვიდეო არ არის ექსკლუზივი, რატომაც გასწავლით. აი აუცილებლად უნდა გქონდეს Facebook გვერდი გაკეთებული და უნდა გქონდეს აი შევალ Facebook გვერდზე, მოვაკოპირებთ აი ამ ლინკს. შემდეგ აი აქ აი იმ ლინკის ადგილას ვწერთ developers.whatsapp. და აი ამ ლინკს მოვახოლებ მე ვიდეოს აუცილებლად. შემდეგ ამოგვიდეს ასე რაღაცას და ვაწერთ continue as ჩემ სახელს და გვარს წერს. აქ ჩავწერთ იმ URL-ს, რაც დავაკოპირეთ. შემდეგ ვაძლევთ enter-ს. და მოგვიგეს ასეც, რომ თუ არ გვინდა რომ ასეთი გრძელი იყოს, მივცემთ აი აქ show string. თუ არ გვინდა რომ არც ის არ ქონდეს გვერდებზე, მაშინ ამას. თუ ისეც არ გვინდა, მაშინ მარტო ეს იყოს. თუ ესეც არ გვინდა კიდე ძალიან პატარა იქნება. რატომაც მე ყველა მინდა აი ამის კამის გარდა ეს რომ მივწერ ძალიან გრძელი იქნება. შემდეგ ვაჭერთ get code if არმე და მოვაკოპირებთ ამ კოდს. შემდეგ შევალთ კონსტრუქტორი, შემდეგ კონსტრუქტორის ჩართვა. და კონსტრუქტორი ბლოკის დამატება. ჩვენ ვაკეთებთ ახალ ბლოკს და ვაწერთ Facebook like, Facebook like. ალბათ ეს ყველანი იცით. კონსტრუქტორის ჩართვა და ყველაფერი. და შემდეგ კონსტრუქტორის ცვლილების შენახვა. და როგორც ხედავთ, დაყენდა ჩვენი Facebook ლაიქები საიტზე. ჩემი ვიდეო გაკვეთილები დასრულდა, თუ რამე ვერ გაიგეთ, შემოდით საიტზე JLesson მოყავს net და ყველაფერი გარკვევით.